გამარჯობათ. გამარჯობათ. რაღაცა ეს ორგანიზებულად რომ მოდით და დარჩეთ. ორგანიზებულად მუშაო. მუშაო? ა რა მუშაო? მუშაო. და ყველა ყველა არჩევა კომისიის წევრი ვიხარ, კომისიის წევრი. აბა ვიხარ დამკვირვებლები და კოორდინატორები. Ეს გაჭმევენ და რამდენი ფული დაუხარჯოს პორტფელიას გაიყიდებ საწარმო პორტფელიას. აბა ვიხარ ხარ. აბა ვიხარ, შეიძლება ვეილ შევხედე. მე დღესავე. მაჩვენეთ რომ ის ვიხარ. მანქანაში და მაგრამ უნდა იყოს ძილა საბა. ავტომობილი ჩემია და დასაღამო დავახერე. დასაღამო არ ზალას. სხვა საერთოდ როცა მიხდება და კარგი, ესე იგი მე მიდობრო დაგაფრთხილოთ. მე ხა მანქანას გადავიღებ, მე მეც ამისი უფლება მოგდა, ვერაფრით ვერ შემსკუდა. აა და ძალიან გთხოვ, გაითვალისწინეთ რა. აა თუ თქვენ კიდევ გითხას იდგებით ამ. არა, გალბატონ, რა მინდა ერთი წუთი უკაცრავად. არა, დავამიეცარეთ. და თუ ერთი კაცი მაინც გამოვა საარჩევნო უბნიდან და თქვენთან შემოვა და კიდე გავა და ისე აი ესე მიძრავებს. სერიოზული ჯარიმები მოგივა და კუდრები ამ ხანდაც არ გადადგა. შეიძლება შეკრიბდეთ რომ გადადგა. მე შეიძლება ერთ შეკრიბდეთ. ჭამა ძალიან იაფია, ორი ლარი ღირს დღეში ჭამა და ხეთ ამისთვის ნუ გაიყიდებით რა. და კიდევ ერთი მომენტი ძალიან მინდა გთხოვოთ. აა მე მერობის კანდიდატი ვარ ერთ-ერთი, მიცნობ თავად. თქვენ აუცილებლად გეცოდინებით, კი ყველგან ჩემი პლაკატი კიდია. განსაკუთრებით ოცნების შტაბებში ჩემი სურათები გადათვალიერებინეს. მე ერთმა უცხოა ხოლმე ეს შელაში, ბატონი გუტრელია რო, პატრული სუსი, სომხური კარუსელი, პირადობის ყალბი მოწმები, არ დაფიქრებულ ხართ რომ ესეთი ფშიშარა მე რიგჭირდებათ? უბრალოდ თქვენ გულში ჩაიხედეთ და იფიქრეთ რომ თქვენ არ გეუბნებით დანარჩ არ გინდა ხა ვიცი მარშრუტკა რატო დგას და ხა არ მეკამათო მაინც რა დანარჩენებს მეუბნები არ მოათ თქვენი შვილები უნდა გაიზარდონ ამ ქალაქში მისი ქარხანა მე მოვიგებ თუ წავაგებ ქარხანას მაინც დავახურ არ არსებობს იმ ქარხანა იწამლებიან ფოთელები იცით არ გწვენიათ სინდისი არ შეგაწუხებთ აი ღამე რო დაწვებით რომ რა ხდება მის თქვენ არ გელაპარაკებით ამ წუთას თქვენ ხო არ გელაპარაკებით თქვენს მეგობრებს ვერ ლაპარაკებით ხო მით უმეტეს სახში რატო არ მიდიხარ საჭმელს ჭამ აა და მერე წახვა და არის აქტი ანუ თქვენ გააქვთ მანქანის ეს იყო პასპორტი და თქვენი მანქანა გააქვთ პასპორტი იქნება აი პატრულ ხო მოვიდეს და მით და აი გვარი მითხარით უბრალოდ თქვენ თქვენ სიკოლია აა, გასაგებია, მაგრამ სიკოლია ძალიან აქტივისტი ხარ და გვარით გიცნობთ და უბრალოდ აი შეგცხვეთ და ცოტა დაფიქრდით. კურდღელია გირჩევნიათ, რომელსაც მილიონი აქვს და კიდე ასეთი დაცვა ჭირდება. ვერ მოიგებს. თქვენ რომ არ არსებობთ, არ გეწყინო, პირდაპირ გეყვით გამყალბებლები. ვერ მოიგებს და მე არავინ არ გყავს. მარტო ვიბრძვი. ანუ როგორ შეეშინდა ჩემი და ამ ქალაქში რამეს გააკეთებს? ისე ფოთელები, აი ესეთი თქვენაირი ნაწილი მეც მართლა არ გეწყინოთ. მეც არ იმსახურებს. ღმერთმა მშვიდობაში მოგახმაროთ, აი მართლა ვიგინდა რა გაკულია. და კუდღელია, რომელსაც ერთი კომანჩი რომ ვერ გააკეთა და თავის ფოთელებს წამოს. ღმერთმა მშვიდობაში მოგახმაროთ. სადა რატომ გეხარ? აქ მეც. ამიტომ არ გინდათ რა. ძალიან სიცხულია. მე თუ არ ავაყალბებ, თუ დააყალბებ შეცნობა და მოიგო სამართლიანი ხშირია. და მასწაში რატო ზიხარ? სახში არ გიჩენია ჩვილებთან, შვილიშვილებთან, სითბოში, სახში, ტელევიზორთან. მე ვიცი რა საკეთ. ამაში ნახე ერთი ჭამა გიშველით? ჭამა. არა, მოაქვს საჭმელები მასწაში ვიცი. მე ზუსტად ვიცი რა წავს დაფში. არა, გამიტო გამიკვირდა და ძალიან გული მეტკინა. ძალიან გული დამწყდა, უფრო გულწრფელად, იმიტომ რომ ეს არის სომხური კარუსელი. და თუ არ არის სომხური კარუსელი, წადით სახლებში და დაგიჯერეთ. მაგრამ ერთი დრო დარჩეს, ძალიან ცუდია, მე მაინც გავიმარჯვე. მაგრამ ჩემთან ვერც ერთი ვეღარ მოხვდეთ, იმიტომ რომ თქვენ მეც მიღალატებ, თქვენს ქალაქს ღალატობთ, იმიტომ რომ ეს კაცი წამლავს ფოთს, იმ ქარხანას მაინც დავაკეთე, რომ ჩვენ მოვუკვე. მაინც ჩვენი შვილები წამლებია.
ჩემის და თქვენის. უთხრელი ეს ქართალი. უთხრელი არ გახდება ქალაქის მე. და არა, კითხულობ რა იყო, ვიცნობ. არ მაქსუფლებო? არა, რა ვიცი, ეს აკიდანი გვაჟონზალ და უბრალოდ ხალხი. რა შეგაშინეთ ხალხო? არაბელი ხალხი არ ღვევს ამას. ეს ველა. არა, მე ვარ ღვევ რამის. არაბელი ატოვსნით მუშაობაში ხელს მის საქმეს აკეთებს. მუშაობაში ხელს დააფიქსირე. იბა დააფიქსირე ხელს. მუშაობაში ხელს უშლის. აი, ამაზე кай საქმე ჩემთვის არ გადიკეთებია. არ გქონდეთ ჩემგან საჭიროებს кай საქმე. მუშაობაში ხელს უშლითო და ხა ამაზე მეტი რა უნდა თქვა. სამუშაოდ ყავთ მარშრუტკები მოყვანილი. ყველა უბანზე არის მინიმუმ ორი მარშრუტკა. ეს არის სომხური კარუსელის კლასიკური მაგალითი და კიდევ ერთხელ პირობას ვიძლევ. სირცხვილი კაკულიას და კურდღელი და სირცხვილი ამ ქალაქს ძალიან გული მწყდება, რომ ამდენი ადამიანი ეხმარება მათ. დანარჩენი ფოთელებისთვის ვიბრძოლებ მე, იმიტომ რომ ერთი ჭამა ერთი ოცილარი და რაღაც აი არ ვიცი რა დავარქვა, აი ესეთი ღალატი საკუთარი შვილების და შვილიშვილების და საკუთარი ოჯახის ადამიანი, რომელიც ქალაქს წამლავს და ეკოლოგიური კატასტროფის ინიციატორია ამ ქალაქში და ამით ფულს აკეთებს და თურმე ქალები, დედები და ბებიებიცავენ მას, სირცხვილი ამ ქალაქს ძალიან მწვენია ამ ეტაპზე ჩემი თანამოქალაქეების ნაწილის მაგივრა და დანარჩენებს მშეგეშინდებათ. კიდევ ბევრი გაყალბების მცდელობა აქვს, რაც შემიძლია ვაკეთებ და თქვენ სულ ამომიდგებით გვერდში, ერთად ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ.